მოდით. დაბრძანდით, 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 დაბრძანდით. აა ძალიან დიდი მადლობა. როგორ ახართ? კარგად, თქვენი ვრანდ. კარგად. ჩვენც კარგად ვართ, იმიტომ რომ ესეთი შესრულება როგორი იყო ხმებში გაშვა, ამერიკაში მე გოდა უცებ თავი და სინამდვილეში ჩვენ ვიყავით თბილისში და პოსტალიონში ხდებოდა ეს ყველა. სად მოხდება სხვაგან? გვითხარით ახლა, იმიტომ რომ გვითხარით. მე ანუკის ვისნობ საკმაოდ დიდი ხანია. ხო. ოჩაღიანი ჭიერია, ვიცოდი, მაგრამ ესეთი კარგი გუნდი როგორ შეიკრიბეთ? მეგობრები როგორ იმყავს? არაჩვეულებრივი. მოდი მომგვიყევთ. არის უნიჭიერესი პიანისტი. ნამდვილად, ნამდვილად. და ეხლა ეჭვის არ გვეპარება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ცოტა ესეთი გუმანი მეუბნება, რომ ერიკას გაშლილი უნდა იყოს ახლა ეს ხმები. რა თქმა უნდა. მოდი მოგვიყევი, შენ მოგვიყევი. მოგვიყევი როგორ გაშალე. არა, ხადი არის. როგორი პოვეთ ერთმანეთი ეს გავიგეთ, მაგრამ უკვე პროცესი როგორი არის თქვენი მუსიკალური სიმღერების არჩევის, ამაში მხოლოდ მარტო იღებ მონაწილეობას, მარტო ყველა ერთად როგორ ხდება? ყველა ერთად არ ჩართულები და როგორი ეს პროცესი? ჩვენი პროექტი არის ერთობლივი, ზოგადად ქრისტინას სიმღერებიდან დაიწყო ეს ყველაფერი, თავისი საავტორო სიმღერები აქვს და პირველი როგორც ვიცი, პირველი სიმღერა რაც ჩავწერე ქრისტინასი იყო, ზოგადად ადრეც ჩაწერილი მაქვს ან ცხების, მაგრამ ქრისტინასთან დამაკავშირდა თავისი მისი პირველი სიმღერა. და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მაგარი სიმღერები აქვს და რამდენი ხანია ერთად? ერთ-ერთი სიმღერის პრემიერა აქ მქონდა პასტალიონზე. კი, კი. და რამდენი ხანია ერთად ხართ? დაახლოებით მე 2 წელი ვიცნობ ქრისტინას. მე გავიცანი ჩემი მეგობრისგან ქრისტინა, პიანისტი მირჩეო და ჩემი თავი ურჩია ქრისტინას. შემდეგ ნუ უკვე ჩაწერებით ეტაპობრივად დავიწყეთ ჩაწერები და აქამდეც მივედით. არა, იცი რა, თავიდანვე ბაბუ ახსენა, ნუ ძალიან გემოვნებიანად არის ეს ყველაფერი გაკეთებული და ძალიან სასიამოვნო მოსასმენია ჩვენთვისაც და ალბათ ჩვენი ტელემაყურებლისთვისაც, ვინც ახლა უსმენს. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ქრისტინე, შენც გითხარი ხა, ჩვენთან იყო რაღაც შენი პრემიერები, ასე შემდეგ, ასე რა ხდება ზოგადად? ესე მხოლოდ ერთობლივად მუშაობთ თუ თქვა არის ხოლმე სოლო გასვლები და ასე შემდეგ? კი, რა თქმა უნდა, ანუ სოლო მომღერლებიც ვართ, სოლო პიანისტიც არის. შეგიძლიათ ეგეც, ხო? კი, რა თქმა უნდა. უფრო საავტორო სიმღერებზე მუშაობ, რა თქმა უნდა, ქავერებსაც ვასრულებ და YouTube-ზე ძალიან აქტიური ვარ, ასე ვთქვათ, ანუ ძალიან ხშირად ვტვირთავ მუსიკალურ ვიდეოებს, მაგრამ საავტორო სიმღერებზე მაქვს უფრო აქცენტი გაკეთებული და რამდენიმე თვის წინ ვითანამშრომლე ერთ-ერთ კანადელ კომპოზიტორთან, ანუ შემომთავაზა თავისი სიმღერა, ერთად ვიმუშავეთ და სხვადასხვაგვარად ძალიან კარგად გავრცელდა Spotify-ზეც ეს სიმღერა და ასევე ამერიკის, კანადის და ბრიტანეთის რადიოზეც გაჟღერდა. ესე იგი Spotify-ზე შეგვიძლია, ხო? ესე იგი შენი მოსმენა, ესე გამოდის. და ხელმისაწვდომი ხარი YouTube-ზე, Spotify-ზე, რა გვენაღლება, უსმინოთ კარგად. ერთ-ერთი სამწუხაროა ის ფაქტია, რომ მე გერმანიაში მოღვაწეობ, სამედიცინო სექტორში. სამწუხაროა, არაჩვეულებრივი ფაქტია. საბედნიეროდ. საბედნიეროდ. ვისთვის თქვა სამწუხაროდ? ჩვენ ვერ ქმნით ასე თუ ისე იმის გამო, რომ გერმანიაში. გასაგებია, ხო? მინიმალური პროექტები გქონს, ასე ვთქვათ. მაგრამ რაც გაქვთ გემოვნებიანი და კარგი. ნაკლებია და სამომავლო გეგმები როგორია თქვენი ერთობლივი? მოკიდებს ამ ხალხს ხელს აიყვანს გერმანიაში და იქ განაგზობენ კარი. მიმედოვნებ. ხო, არა, მართლა თუ ხო არ არის ვთქვათ რაიმე შენი აკოფნის პერიოდში რაიმე უცებ მოგვარება, რომ ვთქვათ აქ რაიმე აი სალონური საღამო გაკეთე. აი ხლა ჩამოვედი 20-ში, ჩამოვედი, ზეგ მივფრინავ და მოდი ესეც გავაკეთოთ. ჩავეწერეთ 2-3 წელს ისაავტორო სიმღერა. მოხედით რაღაც, ხო. რა ქნეს ადამიანს? არა, უშოს თქვენ ამ ყველაფრისთვის დრო აუცილებლად გიქნება, იმიტომ რომ ნიჭი ყოველთვის პოულობს თავის გზას და მოხეთქავს ხოლმე და ისე ვერ გაჩერდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი შესრულების ძალიან ბევრ საინტერესო მუსიკალურ ნომერს ვიხილავთ, მაგრამ ახლა ქრისტინეს არ უნდა გადავიდე შეკითხვით, იმიტომ რომ ეცრა სიმღერა მოგვიმზადა. დია. ჯაზი ჩემი საყვარელი სიმღერა, Fly Me to the Moon. არაჩვეულებრივი. და მაშინ ხო, გადაინაცვლოს ცენტრი საკეთ. Right.